მარიამობის დღესასწაული ეგრეთ წოდებული საზღვრიპირა სოფლებში ოკუპირებულ ტერიტორიებთან ახლოს იძულებით დევნილობაში მცხოვრები მოსახლეობა ომამდელ ყოფას და ზაფხულის დასასრულს მარიამობის დღესასწაულს იხსენებს. დევნილები ამბობენ რომ ახლა ოკუპანტების შიში აქვთ და ამიტომ ვერც ეკლესიაში დადიან და ცოცავი ოკუპაციის პირობებში ვერც საკუთარი წინაპრების საფლავებზე გადიან. 12 წელია დევნილობაში საოკუპაციო ხასთან ახლოს სოფელ დიჩში ცხოვრობს. ლიანა ბერუაშვილი 2008 წლის ომის დროს საკუთარი სოფლიდან იძულებით წამოვიდა და სახლი და მისი მშობლების საფლავი დატოვა. დედაც მკვდარი მყავს, მამაც ვერ გავდივართ ვერც ერთი საფლავზე. ერედვიდან ვართ. იქ არის ჩვენი ეკლესია და იქ გავდიოდით და იქ აღნიშნავდით დიდი სუფრა ქონდა ხოლმე გავშლიდით იქ მოედანივით იყო. საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლის მოსახლეობა, რომელიც მცოცავი ოკუპაციის პირობებში ცხოვრობს, საკუთარი ოჯახის წევრების საფლავებზე ვერ დადის და საქონელსაც ხშირად კარგავს. მათი დიდი ნაწილი ბოლო წლებია დღესასწაულებს ტაძრის ნაცვლად სახლში აღნიშნავს, რადგან მათი ეკლესიებისა და სალოცავების დიდი ნაწილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩა. მათი ყოველდღიური ყოფა მძიმეა. თუ ომამდე ოჯახებში მარიამობისა და სხვა რელიგიური დღესასწაულების დროს დიდი სუფრა იშლებოდა, დევნილობაში მცხოვრებ ადამიანებს დღეს ამის შესაძლებლობა აღარ აქვს. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოყვა ჩვენი სალოცავი გერისწმინდა გიორგი. ყოველ ამ დროს თავგერითობა არის ეხლა კვირის დროს. ყოველ კვირას მივდიოდით გერში, სალოცავში, ღამისთევით. მე იქიდან მოვდიოდით არბოწმინდა გიორგისთან, ჩამოვდიოდით, იქ ვლოცულობდით, მოვილოცავდით, ბრუნდებოდით ჩვენ სახლებში. და ეხლა აკრძალული გვაქვს, ვეღარ გადავდივართ იქეთ. და დარჩენილია ოსების მხარეს. ომის შემდეგ 2008 წლის შემდეგ ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩა რამოდენიმე სოფლის ეკლესიები, რომელშიც გავდიოდით ხოლმე ასეთი ღირსშესანიშნავ დღესასწაულებზე. იყო ძალიან ფართო მასშტაბიანი მისვლა იყო ხალხისა და დარჩენილი არის ახლა იქ ჩვენი მოსახლეობა ფაქტიურად იქ აღარავინ აღარ მიდის. ადგილობრივები იხსენებენ, რომ 12 წლის მანძილზე იყო შემთხვევები, როცა სალოცავად გადასული საქართველოს მოქალაქეები საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა დააპატიმრეს. ამიტომ ოკუპირებული ტერიტორიების მახლობლად მდებარე სოფლების მოსახლეობა განსაკუთრებით ფრთხილობს. დევნილები ყვებიან იმასაც, რომ ბოლო წლებია მათი ყოფა იმდენად მძიმეა, რომ დღესასწაულების საზეიმო აღნიშვნის არც ხალისი და არც შესაძლებლობა აქვთ.